მოგესალმებით, ცუდფასო რადიო მსმენელებო, მშვიდობა და წყალობა არ მოგაკლოთ ღმერთმა. ჩვენაგზელებს საუბრებს საღვთისმეტყველო საკითხებზე, უაღრესად მნიშვნელოვანი ჩვენი ცხონებისათვის. მით უფრო როდესაც დღეს აი ამ ამასოფლის უსკვეთების ძლავ შემოტევას ხედავ ჩვენ როგორც თეოლოგიურ საკითხებში, ასევე ყოფით ცხოვრებაში. ჩვენ რა თქმა უნდა მეტწილად საღვთისმეტყველო საკითხებზე ვამახვილებთ ყურადღებას, რათა მართმენდებელი ქრისტიანი კიდევ უფრო გამტკიცდეს რწმენაში, კიდევ უფრო მეტი მოთხოვოს საკუთარ თავს, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, დრო უფრო და უფრო რთულდება ამ კუთხით. ამიტომ ხედავთ ცხადად და აშკარად, რომ ლიბერალურ წრეებში კიდევ ერთი და არა ერთი ყალბი თეორიის განვითარების მცდელობა შეინიშნება და ამჯერად ვისაუბრებ ჩვენ ეგრეთ წოდებულ უხილავი ეკლესიის თეორიაზე, რომელმაც თავი ჩინა პროტესტანტულ წრეებში და რომელმაც შემდგომში ჩვენ და სამწუხაროდ ეკუმენისტურად მოაზროვნე მართმენდებელ ქრისტიანებში ციჩინა თავი. აი ამ თეორიის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ, რამდენად შეესაბამება ის, რამდენად უპირისპირად მიუღებელია ის მართმენდებლური ცნობიერებისათვის. ეს თეორია 1967 წლიდან შეიძლება ითქვას იღებს სათავეს და ამ წელიწად ეკუმენისტური ასამბლეის გენერალურ დივანმა აი ესეთ კითხვაზე, თუ როგორ ესმის მას აი ეკლესიის ერთიანობა, უპასუხა, რომ იგი ეკლესია ერთიანია, როგორც უხილავი ეკლესია. და როდესაც კითხეს კლავ მას, რომ ვინ ეკუთვნის აი ამ უხილავ ეკლესიას, მან უპასუხა, ყველა ქრისტიანი, ანუ ქრისტეს ჭეშმარიტ ეკლესიაში თავენ ყველაზე ყველა დომინაციას, სექტასა თუ დაჯგუფებას, რომლებიც მართვედებელ ეკლესიამ კარგახნის წინ განკვეთა ქრისტეს ჭეშმარიტებისაგან მწვალებლური გადახვევებისარა გამო. და მაინც საინტერესოა, რას გულისხმობენ ეკუმენისტები უხილავი აი ამ მისტიური ეკლესიის შესახებ, ჩვენ და ჩვენი მხრივ შევეცდებით კიდევ ნათელი მოუფინოთ აი ამ თეორიას. ჩვენთვის ცნობილია, რომ თანამედროვე სამყარო, მით უფრო მისი ლიბერალური წარმომადგენლები სრულიად უგულობელ ყოფენ ეკლესიის მართმანდებლურ სწავლებას და თავად ქრისტე მათთვის არა მხსნელია კაცობრიობისა, როგორც ამას ჩვენ ვაღიარებთ, არამედ უფრო ეთიკის მასწავლებელი, თუ გნებავთ ზნეობის მასწავლებელი, მაგრამ არა გამომხსნელი სოფლისა, რომელმაც გოლგოთის მსხვერპლი გამოისყიდა კაცობრიობა. და აი ამ მაცურთ ასეთი ქრისტე, რომელიც მხოლოდ და მცხოვრებაზე საუბრებს და არა მარადიულობაზე, და ის ქრისტე, რომელიც ამ ქვეყნიურ სიამოვნებებს გაახანგრძლივებს და არა ის, რომელიც მარადიულ ნეტარებას გვიბოძებს ჩვენ და მათ არ სჭირდებათ ეს მარადიულობის მეუფე, ისინი ამ ქვეყნიურ ამჟამინდელ მეფეზე ოცნებობენ და ეს ცხადზე უცხადესია, თუ გადავხედავთ იმ თეოლოგიურ მხარეს დასავლეთის მხრიდან, რომელიც სულ უფრო და უფრო გაურბის ჭეშმარიტებას, უფრთხის ჭეშმარიტებას, ვინაიდან მისი სულიერი დამოკიდებულება, სულიერი სამყარო აბსოლუტურად სხვა ნიადაგზია გადასული, რომელსაც არაფერი საერთო აქვს ჭეშმარიტებასთან. სწორედ ამიტომ მათთვის ეს სულერთი თუ რა მდგომარეობაში იქნება შემდეგ ჭეშმარიტება, ქრისტეს ეკლესია და აი ამ დაუმთავრებელი კომპრომისების შემდეგ, რომლებსაც ისინი უხვად ატარებენ ყველა სფეროში, როგორც ყოფით ცხოვრებაში, ისე სულიერ ცხოვრებასა თუ ღვთისმეტყველებაში, ამის შემდეგ ისინი ეგრეთ წოდებული ქრისტიანული ეკლესიების გაერთიანებისაკენ, უხილავ მისტიკური ეკლესიის ბჭყალებში, რა თქმა უნდა, შექმნისაკენ უბიძგებენ კაცობრიობას, რომელიც ვიცით რომ დასრულდება იმით, რომ
იქ შეიქმნება ერთი ცრუ რელიგია, რომელსაც თავი და მეფე იქნება ანტიქრისტე. გვახსენდება დიდი მწერლის დოსტოევსკის ნაშრომი დიდი ინკვიზიტორი, სადაც პირდაპირ არის კარგად წარმოჩენილი აი ეს სულის კვეთებაზე ჩვენ საუბრობთ. ისინი მზად არიან ქრისტე ცეცხლში ჩააგდონ ეს ინკვიზიტორები, რადგან იგი მათ გეგმებსა და ოცნებებს ანადგურებს, გეგმებს, რომლებსაც ისინი წლობით აწყობდნენ და რომლებსაც ისინი აი ესეთი მონდომებით სულ უფრო და უფრო ცდილობენ ყალბი ცრუ მშვიდობის, ცრუ სიყვარულის, ცრუ მოწყალების სახით წარმოგვიჩინონ ჩვენ. და ესეთ საუბრობს პირდაპირ ინკვიზიტორი დოსტოევსკისთან, რომ შენ მოხვედიო და გვასწავლი რელიგიას, რომელიც არა ადამიანურია და მძიმეაო ჩვენთვის. და ჩვენ კი მრავალი საუკუნეა ვშრომობთ, რათა ადამიანური რელიგია შევქმნათ. და ახლა, როდესაც გარკვეულ წარმატებას მივაღწიეთ და შენ მოხვედი, რომ ხელი შეუშალო ჩვენს მრავალ საუკუნოვან მცდელობას და არ მოგცემთ ამისნებას და ხვალვე გავცემ ბრძანებას, რომ დაგწვან როგორც მწვალებელიო. აი ესეთია მოკლე შინაარსი, და რომელშიც შესანიშნავად არის გადმოტანილი ის დასავლური სული, რომელიც ტრიალებს და უფრო და უფრო ძლიერდება დღეს მთელ მსოფლიოში. და სამწუხაროდ ჩვენთვის ის არის, რომ სულ და უფრო ზოგიერთი მართმანდებელი სასულიერო პირი თუ ერის კაციც კი უთანაგრძნობს ასეთ სულის კვეთებას, რაც არის ესოდენ დამღუპველი ჩვენი ეკლესიისათვის. ეკუმენისტების აზრით, თანამედროვე სამყარო არის ევოლუციის სამყარო, და აქედან გამომდინარე ის სულიერი ცხოვრების ის მარადიული კონცეფციები მათი აზრით ახლებურად უნდა იყოს ჩამოყალიბებული, და თავად ქრისტე და მისი სწავლება ახლებურად უნდა იქნას განმარტებული. და ამიტომ ფიქრობენ, რომ როგორც ახალი მეცნიერებები იქმნება, რომლებიც ახალ თეზისებს გვთავაზობენ ჩვენ, და მუდმივად ცვალებადია ის თავისი შეხედულებებითა და არგუმენტებით, ასეთივე მათი აზრით ცვალებადი და ევოლუციური უნდა იყოს ქრისტიანობა, ის უხილავი ეკლესია, რომელიც გაერთიანებს ამ ყველა რელიგიას. ევოლუციის ამ პროცესში ქრისტეს სხეული, რასაც ქვია, იძენს აბსოლუტურად სხვა სფეროს და ფორმას და სამყაროში. ეს არ არის ის მართმენდებელი ეკლესია, არამედ უნივერსალურ ქრისტიანობაზე, ანუ ზექრისტიანობაზეა საუბარი. და ესეთ სწორედ ასეთი ევოლუციონირებადი ქრისტე გამოაცხადებს შემდეგ, რომ ყველა რელიგიის ერთობას, გაერთიანებას, და მათი აზრით ეგრეთ წოდებული ეკლესია ერთ უხილავ ეკლესიაში შეიკრიბება. და თანამედროვე ღვთისმეტყველები განსაკუთრებულად შესანიშნავად წერს ამის შესახებ არქიმანდრიტი სერაფიმე ალექსიე ბულგარელი ღვთისმეტყველი. ის ბრძანებს, რომ უხილავი ეკლესია ეს ნამდვილი პროტესტანტული ტერმინია, და იგი სრულიად ეწინააღმდეგება სწავლებას ეკლესიის როგორც ცისა და ქვეყნის ერთიანი ეკლესიის შესახებ სწავლებას, რომლის თავიც არის თვით ქრისტე, როგორც ბრძანებს ამას პავლე მოციქული, და რომლის წევრებიც არიან მხოლოდ მართმორწმუნე ქრისტიანები. და დიდი ღვთაური მიტროპოლიტი ფილარეტი თავის ვრცელ ქრისტიანულ კატახიზმში ასეთ რამეს ბრძანებს, რომ ეკლესია არის საყოველთაო, ანუ კათოლიკე, ანუ მსოფლიო, რამე თუ იგი არ არის შემოსაზღვრული არც ადგილით, არც დროით, არც ეროვნებით, არამედ თავისთავში შეიცავს ყველა ადგილის, დროისა და ეროვნების ჭეშმარიტ მორწმუნეებს.
აი ესეთი სწორი კვალიფიკაცია გააჩნია ეკლესიას, მას არ სჭირდება ზედმეტი თეორიები, რომელსაც თხზავენ დღეს, და პავლე მოციქული, რომელმაც პირველმა უწოდა ეკლესიას ხორცი ქრისტესი და ასევე უწოდა მას ქრისტეს უწოდა თავი ეკლესიისა და რომელმაც შვენივრად ესმოდა აი ამ თვითონ ეკლესიის უხილავი მისტიური არსის შესახებ და ამავე დროს არსად უწოდებს მას უხილავ ეკლესიას, არამედ ყველგან ლაპარაკობს ეკლესიაზე, როგორც ხილულ სიდიადეზე, კრებულზე, რომელშიც ცხონდებიან ქრისტეს მორწმუნენი, როგორც მართალნი, ისე ცოდვილნი, სადაც არსებობს ხილული იერარქია, ცოდვილნი, მონანული ცოდვილნი, რა თქმა უნდა, ძმა უნდა დანო, რომლებსაც აქვს ცხონების საშუალება მხოლოდ დედა ეკლესიის წიაღში, სადაც არსებობს კანონზომიერებები, დოგმები, კანონები, რომლის დაცვა ევალება ყველა მართმორწმუნე ქრისტიანს. და ის ხილული მაცხოვნებელი საიდუმლოებები, რომელიც დედა ეკლესიის წიაღში არსებობს. სწორედ აი ასეთ ხილული სახით გმოძღვრავს ჩვენ ეკლესია, გვაძლევს თავის თავს მართლმადიდებელ ქრისტიანებს, გვაძლევს იმ ულევ წყაროს მადლისა, რომელიც ზრდის ყველა მართმოწმნე ქრისტიანს, რომლის კარი სწორედ რომ ნათლისღებისა და მირონცხების შედეგად ეხსნება და ეძლევა ძალები მორწმუნე ადამიანებს, და რომელთა მეშვეობითაც ღვთის უხილავი მადლის მიღების ღირსნი ხვდებით და აი ამ უხილავ ღმერთთან ერთობასა და თანაზიარებისთვის მოგვიწოდებს ჩვენ. პავლე მოციქული ასეთნაირად ბრძანებს, რომ თქვენ ხართ ხორცნი ქრისტესნი და ასონი ასოთა მისთაგანი, და რომელიმე დაადგინა ღმერთმან ეკლესიათა, პირველად მოციქულნი, მეორე წინასწარმეტყველნი და მესამედ მოძღვარნიო. ანუ პავლე მოციქული შესანიშნავად ბრძანებს ეკლესიის არსის შესახებ, რომ თქვენ ხართ ხორცნი ქრისტესნი, ანუ ყველა ჩვენთაგანი სასულიერო პირებით მაღალი იერარქებით დაწყებული, ვიდრე რიგითი მართლმადიდებელი მორწმუნის სახით ყველანი ერთობით წარმოადგენთ დედა ეკლესიას და მას აი ამ როგორც ქრისტეს ხეულში ყველას აქვს თავისი ფუნქცია მინიჭებული და ის არის რომელიც ზრდის და ასაზრდოებს მართმორწმუნე ქრისტიანებს. და ეკუმენისტები კი აი ამ უხილავ რაღაც უნივერსალურ ეკლესიაზე საუბრობენ, მაგრამ ეკლესიის ცნება ხილულობის დიდ წილსაც შეიცავს, როგორც მოგახსენეთ. ამიტომ გამოთქმა, რომ უხილავი ეკლესია აბსოლუტურად და შინაგანად წინააღმდეგობაში მოდის თავის თავთან და შეუძლებელია ძმა უნდა დანო არსებობდეს რაიმე უხილავი ეკლესია. უხილავში მხოლოდ უხილავად შეიძლება მონაწილეობა, ხოლო ეკლესიაში მონაწილეობისთვის აუცილებელია ხორციელი არსებობა. ასე ბრძანებენ ღვთისმეტყველები, ესეთია ჩვენი სწავლება და ჩვენ ვიმყოფებით ხილულ ეკლესიაში. რა თქმა უნდა, მას აქვს უხილავის სამყაროც, რომელსაც წარმოადგენენ უბალთან ერთად ანგელოზები, მთავარანგელოზთა დიდი დასი და წმინდანები ყოველნი, წინასწარმეტყველნი და აღსარებელნი, თუ მოწამენი, თუ ღვთევთავარნი, თუ ღირსნი მამანი, თუ დედანი. და ხილავ ეკლესიასთან ერთად არსებობს ის ხილული ორგანიზმი ქრისტესი, რომლის წარმომადგენლებიც ვართ ჩვენ ამავე დროს, როგორც ხილული ორგანიზაციის ეკლესიის იურიდიული წევრებიც. და აი ამ მოდერნისტ ეკუმენისტებისათვის ეს ეკლესიის ერთიანობის იდეა მეტისმეტად მიუღებელია და მათთვის მიუღებელია ის აზრით, რომ ქრისტეს მისტიურ ამ სხეულს ეკლესიას მხოლოდ მართლმადიდებელი ქრისტიანები წარმოადგენენ, რომ მათთვის მიუღებელია, რომ ხილული განყოფის მიღმა ეგრეთ წოდებულ ეკლესიაში არ არსებობს უხილავი ერთიანობა,
რომელსაც ისინი ცდილობენ შეთხზან აბსოლუტურად დაუსაბუთებლად, აბსოლუტურად არადოგმატურად და არაკანონიკურად. ამიტომაც დოგმატების საწინააღმდეგოდ ეკლესიის აი ამ უხილავ ერთიანობას ბრალებში ხშირად მიათვლიან ხოლმე აი ამ უცხო აღსარებლობებს, მიუხედავად მათი დოგმატური თომილებებისა, რომლებიც მათ ქრისტეს ეკლესიასთან ერთიანობისაგან განაყოფს და განაშორებს და თვით აი ამ სახელწოდებით, რასაც ქვია უხილავი ეკლესია, მართლმადებელი ეკლესია სხვა კონფესიების თანაბარ ეკლესია ცხადდება, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია, როგორც შეიძლება საერთო კონდეს ფალს ეშმაკთან და რა საერთო აქვს საერთოდ ნათელს ბნელთან. და აი ამგვარი თეორიების განვითარების საბოლოო მიზანი, ძმანო და დანო, გახლავთ ის, რომ ეკლესიის ცნება, რომელიც ერთადერთია და მათი აზრით უნდა იქცეს ჩვეულებრივ რიგი ცნებად, ანუ აბსტრაქციად, რომელიც აი ამ უხილავ ეკლესიაში ჭყალებში აერთიანებს სხვადასხვა სახის კონფესიებს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სრულიად უნდა გაუქმდეს ის დოგმატური წარმოდგენა ეკლესიის, როგორც მსოფლიოში ერთადერთი მოვლენის შესახებ, რამე თუ კი არსებობს სახე სხვაობები მაშასადამე ეკლესია როგორც ასეთი საერთოდ არ არსებობს. აი ესეთია მათი ხედვები, ასეთია მათი შეხედულება აი ამ საკითხებთან მიმართებაში, რასაც ჩვენ თუგინ სისხლის ფასად დაგვიჯდეს, ჩვენ ყველანაირად უნდა შევეწინააღმდეგოდეთ, დავიცვათ ჩვენი უდიდესი ფასე